კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეს იმედის დღეა. პლასტმასა ნივთიერება, რომელსაც ჩვენ ყოველდღიურად მოვიხართ. ყოველ შემთხვევაში უმრავლესობა ადამიანების, ვინც ახლა ტელევიზორებთან ზის და ალბათ თქვენც. და არც კი გვიფიქრია, რა საფრთხის შემცვლელი შეიძლება იყოს ეს ნივთიერება, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც მას არა ერთჯერადად, არამედ მრავალჯერადად მოვიხმართ. ნამდვილად, ნანიკო, პლასტმასი ძალიან ბევრ ქვეყანაში რჩება პრობლემა და პრობლემა არის იმ ნარჩენების მართვა, რომელიც შეიცავს ამ ნივთიერებას. სწორედ ამ აქტუალურ პრობლემას ძალიან ხშირად მსოფლიოს სხვადასხვა წამყვანი გამოცემები აშუქებენ და ცხადია გამონაკლისი არც ჩვენ ვართ. რუბრიკა რის ფაქტორი და მისი ავტორი თიკო ფეიქლიშვილი დაინტერესდა ამ პრობლემით. ჩვენ ნახავთ მათ სტუდიაში რო დეტალებზე ვისაუბრებთ. თიკო, ხო? მოგესალმებით, თიკო. მოგესალმებით, თიკო, ძალიან აქტუალური თემა შეარჩია როგორც ყოველთვის. და ცოტა საშიში ვგონებ. შეგეშინდა ბოლო რამის ნანიკო? ჯერ არა. ჯერ არა. პირველ რიგში მითხარი, მაშინ რამდენად ხშირად ყიდულობ ერთჯერად პლასტმასის ბოთლში ჩამოსხმულ წყალი იქნება ეს თუ გაზიანი სასმელი და შემდეგ ხმარობ გამოიყენებ თუ არა ხელმეორედ? თიკო, უარეს გეტყვი, არ ყიდულობ, ალბათ 1-3 წლის წინ რომ ვიყიდა ერთი ბოთლი წყალი. მე არ მიყვარს ნაყიდი წყალი, ონკანის წყალი ბევრად მირჩევნია, მიყვარს ოთახის ტემპერატურის წყალი. მაგიდან მაქვს ბორბლიანი და ხშირად რომ ვაგორებ ბოთლი გამიტყდა რამდენიმეჯერ, ამიტომ მას შემდეგ მიდგას ერთი და იგივე პლასტმასის ბოთლი, რომელშიც პერმანენტულად ვასხავ ონკანის წყალს. 3 წლის განმავლობაში ერთჯერად ნუ ხანდახან კი. ასე წელიწად ნახევარში. თიკო, მეც უნდა გითხრა რომ იმას რთული მდგომარეობა აქვს. ურთულესი. მაგრამ არ ეშინია. მე ნამდვილად ვიყენებდი პლასტმასის ბოთლს, მრავალჯერადად არა, მაგრამ ხშირად ვსვავდი ხოლმე იქიდან წყალს, მაგრამ მას შემდეგ რაც შარშან თუ შარშან წინ შენ ქონდა გადაცემა, როდესაც ვისაუბრე ამ პრობლემაზე, იმის მერე საერთოდ ხო, მაგრამ მე მაგალითად ყიდულობ ყოველდღიურად, ერთჯერადად სარგებლობ მართალია, მრავალჯერადად ნანიკოსაც არ გამომიყენებია, მაგრამ წყალს ყიდულობ გარეთ ვარ ძირითადად, ამიტომ ძირითადად ჩვენს ქვეყანაში წყალი იყიდება სწორედ პლასტმასის ბოთლებში, შესაბამისად იქიდან ვსვამ წყალს. თუმცა შუშაჩი გვიძლია ვიყიდოთ. ვისაუბრეთ ძალიან ბევრი ბოლო კვლევა, რაზეც არის რეპორტაჟი, რაც ეხება პლასტმასის, ეხება ბოლო კვლევას, როდესაც პლასტმასი აღმოჩნდა სასმელ წყალში. იმის დამოუკიდებლად, შენ პლასტმასის ბოთლით ყიდულობ ამ წყალს თუ მინის ბოთლით. თვითონ წყალი შეიცავს უკვე პლასტმას, ეს არის სწორედ იმ ხშირი მოხმარების შედეგი, რაშიც გამოიყენებენ პლასტმასებს და ახალი კვლევის შედეგად 5-ვე კონტინენტზე სასმელი წყალი არის დაბინძურებული და დაბინძურებული არის ნივთიერება პლასტმასასგან. მოდით ნახოთ რეპორტაჟი და შემდეგ განვიხილოთ ეს თემა. 2017 წლის 6 სექტემბერს საერთაშორისო გამოცემა Guardian-მა მსოფლიოს 5-ვე კონტინენტის სხვადასხვა ქვეყნებიდან აღებული სასმელი წყლის ნიმუშების შემოწმების ფართო მასშტაბიანი კვლევის შედეგები გამოაქვეყნა. წყლის ტესტირება მინესოტას უნივერსიტეტის ჯანდაცვის სკოლისა და არასამთავრობო ორგანიზაცია Imedi-ის 10-თვიანი ერთობლივი კვლევის ფარგლებში ჩატარდა. სასმელი წყლის 159 ნიმუშის შემოწმების შედეგად წყალში პლასტმასის შემცველობა დადასტურდა. კვლევის შედეგად დადგინდა, რომ აღებული სინჯების 83% მიკროპლასტმასებს შეიცავს. გამოცემა წერს, რომ სასმელი წყალი 5-ვე კონტინენტზე დაბინძურებულია. სახელმწიფოებს შორის კი შედარებით დაბალი მაჩვენებელი აქვს დიდ ბრიტანეთს, გერმანიას და საფრანგეთს, თუმცა დაბინძურება იქაც საგანგაშოა და პლასტმასა აღებული წყლის ნიმუშების 72%-იან აპოვნი, 94%-იანი ყველაზე მაღალი დაბინძურება აღმოჩნდა შეერთებულ შტატებში. სასმელი წყლის ნიმუშების აღება ხდებოდა სხვადასხვა სოციალური ფენის და ჯგუფის საცხოვრებელ და სამუშაო ადგილებში, მათ შორის იყო ვაშინგტონის კონგრესის შენობა, გარემოს დაცვის სააგენტოს ოფისი, ნიუ-იორკ ტრამპის თაუერი. პლასტმასით სასმელი წყლის დაბინძურების მიხედვით შეერთებული შტატების შემდეგ მეორე ადგილს ლიბანი და ინდოეთი იყოფენ. ფართო მასშტაბიან კვლევაში არ მოხვედრილა საქართველო. პლასტმასას რა რაოდენობა შეიცავს სასმელი წყალი ჩვენს ქვეყანაში ცნობილი არ არის. ის, რასაც გვეძანებთ, რომ ეს მეტალები და ბოჭკოები ფიქსირდება, განსაკუთრებით ნიადაგიდან, ეს სასახად გამოწვეულია მძიმე ინდუსტრიის, ასე ვთქვათ, შემდგომ გარემოზე ძალიან ცუდი და უარყოფითი ზემოქმედებით. ამიტომ ჯერჯერობით, სანამ მძიმე ინდუსტრია საქართველოში არ განვითარდება, ამ კუთხით გარკვეულწილად დაზღებული ვართ. რაც შეეხება პოლიეთილენის მიილებს და პოლიპროპილენის მიილებს, რომელიც ამჟამად გამოიყენება წყალმომარაგების სისტემებში და არა მარტო საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში, ყველა აღნიშნული მასალა შემოწმებულია ლაბორატორიულად და მისი შემადგენლობა შეესაბამება არა მარტო საქართველოში მოქმედ სტანდარტებს, არამედ ევროკავშირის სტანდარტებს, ევრონორმებს და ყველა საერთაშორისო ნორმებს აკმაყოფილებს.
ეს არ არის პლასტმასის აღმოჩენის პირველი შემთხვევა. 2017 წლის დასაწყისში ჩატარებული კვლევის შედეგად პლასტმასის ნაწილაკები აღმოჩნდა ზღვის მარილში, საკვებში, ლუდში, თაფლში, შაქარში და ცხადია ჰაერშიც. გაეროს მონაცემებით ოკეანეში ყოველწლიურად 8 მილიონამდე ტონა პლასტმასი იღრება. წყნარი ოკეანის ჩრდილოეთით პლასტმასის ნარჩენების მთელი კუნძულია, რომელიც სიდიდით ტეხასის შტატს უტოლდება. ყოველწლიურად მსოფლიოში 300 მილიონ ტონაზე მეტი პლასტმასი იწარმოება. პლასტმასის დიდი ნაწილი კი არასდროს ნადგურდება და რაღაც ფორმით აუცილებლად რჩება გარემოში, ხმელეთზეც და წყალშიც. გაერთიანებული ერების მიერ მომზადებული დოკუმენტური ვიდეო პლასტმასის შესახებ გვაჩვენებს იმ საფრთხეებს, რომლებსაც ეს ნივთიერება ოქმნის ფრინველებს, ცხოველებს და ადამიანებს. ჯენიფერ ლავერსმა საკუთარი ცხოვრება დაუთმო ფრინველების მდგომარეობის შესწავლას. სწორედ მისი დაკვირვების შედეგად ამ კუნძულის სანაპიროზე იპოვეს დახოცილი ფრინველი. ერთ-ერთის გაკუთის შედეგად კი აღმოჩნდა, რომ ფრინველის კუჭი სავსეა პლასტმასის ნატეხებით. თავად ვეტერინარის დასკვნა, რომ ფრინველის სიკვდილი გამოიწვია პლასტმასმა. ფრინველის კუჭსა და ნაწლავებში 234 სხვადასხვა ზომის პლასტმასის ნატეხი აღმოჩნდა. როგორც ირკვევა, ეს არ არის რეკორდული ციფრი. 90 დღის ბარტყის გაკვეთის დროს იმავე ადგილას აღმოუჩენიათ 276 პლასტმასის ნატეხი, რომელიც ფრინველის მთლიანი მასის 15%-ში ადგენდა. ეს კიდევ უფრო შემაშფოთებელი იქნება, თუ ჩვენ მას გადავიტანთ ადამიანის წონაზე, რაც ნიშნავს იმას, რომ ადამიანის წონის 6-დან 8 კილოგრამი პლასტმასის შემადგენლობის იყოს. პირველი ხაზი უნდა გაუსვას იმის, რომ ეს არის დაბინძურების წყარო და მეორე ამ ნარჩენებით იკვებება ცოცხალი ორგანიზმები, ცხოველები და ისინი იღუპებიან ძალიან დიდი რაოდენობით. ჩვენ მიზნად დავისახეთ განსაკუთრებით სუბუქი ფრაქციების ამოღება მოხმარებიდან. საუბარი არის 15 მიკრონზე ნაკლები სისქის პარკებზე. ევროკავშირის რეგულაციების შესაბამისად ძალიან სუბუქ ფრაქციად ითვლება 15 მიკრონზე ნაკლები სისქის პარკები, ხოლო სუბუქ ფრაქციად ითვლება 50 მიკრონზე ნაკლები პარკები. ჩვენ ახლა პირველ ეტაპზე განვიზრახეთ, ყოველ შემთხვევაში აი ეს განზრახულობა აქვს ქვეყანას, აიკრძალოს პირველ ეტაპზე 15 მიკრონზე ნაკლები სისქის პარკები. მანამ სანამ ჩვენს ქვეყანაში მხოლოდ მსუბუქი ფრაქციის პარკების აკრძალვაზე ჯერ კიდევ მსჯელობენ, მდგომარეობის სიმძიმიდან გამომდინარე რიგი სახელმწიფოები კვების მრეწველობიდან პლასტმასის ნივთების ამოღებას ნებაყოფლობით იწყებენ. საფრანგეთმა ამ მიმართულებით პირველი ნაბიჯი უკვე გადადგა. 2016 წელს მიღებული კანონის თანახმად იქ პლასტმასის ერთჯერადი ჭურჭლის გამოყენება რამდენიმე წელიწადში საერთოდ აიკრძალება. კანონი ძალაში 2020 წელს შედის. ჩვენს ქვეყანაში კი საკვები პროდუქტისთვის განკუთვნილი პლასტმასის ერთჯერადი ჭურჭლის მრავალჯერადი გამოყენება მასობრივად ხდება, რაც პლასტმასის მავლეზე გავლენას 1-2-რად ამძიმებს. წყალი ავიღე, გადავუყარე და ჩავასხიდზე. წამოვიხე. და თუ გაქვთ ინფორმაცია, რამდენად საშიშია პლასტმასის ბოთლები რომ გამოიყენოთ? არ არის ნამდვილად საშიში. საიდან გაქვთ ეს ინფორმაცია, რომ არის საშიში? საიდან და 62 წლის ვარ და დამილევია და არ მომგდარვარ. არ ვიყენებთ მეორეჯერ. ეს ხო უკვე გამოყენებული ბოთლია, რაშიც გისხი? არა, ამდილად ჩავასხი. ანუ კოკაკოლა გადაასხით და ჭაჭაჭი. კოკაკოლა ბოთლი მოვიტანი და ჩავასხი. საიდან მოვიდა? სახლიდან. ანუ ხშირად იყენებთ? იგენეც. პლასტმასის ერთჯერადი ჭურჭლის ხელმეორედ გამოყენება დაუშვებელია რძის ნაწარმის, მჟავე თუ მწარე საწებლის, განსაკუთრებით კი ალკოჰოლური სასმელის დროს. აი მაგალითად საქართველოში ღვინოს არ უნდა ასხავდნენ პლასტმასის ჭურჭელში. რანაირი იარლიკიც ამას არ უნდა კონდეს, იმიტომ რომ ეს სპირტი აი ამ ზედაპირს გარკვეულ ცვლილებას ახდენს, შლის და დიდი რაოდენობით გამოდის ეს მავნე ნივთიერებები. აი ეს დამცავი ფენა, რაც ჭურჭელს გააჩნია, აი სპირტის ზემოქმედების შედეგად, ისევე როგორც მითითებულია, რომ მაგალითად ერთჯერადი ჭიქები არ უნდა გამოვიყენოთ ღვინისა და სპირტის
ჭიების არაყის დასალევად. ეს კატეგორიულად არ უნდა გამოვიყენოთ, ვინაიდან ის მცირე ხნითაც კი მავნი არის. კატეგორიულად არ შეიძლება ესე იგი ერთჯერადი ჭურჭლის ხშირი გამოყენება და მრავალჯერადი გამოყენება, რამე თუ ჩვენ ხო აღნიშნეთ, რომ ეს ერთბაშად კი არ იწევს რაღაც მოქმედებას და იმრძეს დალევს ბავშვი ან დიდი და რაიმე მაშინვე დაემართება, არამედ ამას აქვს დაგროვების მომენტი და შემდეგ უკვე იჩენს თავს ისეთ სავალალო მდგომარეობაში, რასაც ჩვენი სტატისტიკა გვიჩენებს. ეს არის ავთვისებიანი სიმსივნეები, გულსიზარდთა სისტემა, რესპირატორული დაავადებები ძალიან ხშირად, ვინაიდან ეს ნივთიერებები ლორწოვან გარს აღიზიანებენ და სასუნთქი გზების ლორწოვანი გარსი მუდამ გაღიზიანებული, ესე იგი გახანგრძლივებულია გრიპის მიმდინარეობა და ასე შემდეგ. ძალიან ბევრ პათოლოგიას იწვევს და ეს უნდა იცოდეს მოსახლეობამ. ზოგიერთი პლასმასის შემადგენლობაშია ნივთიერება, რომელიც კანცეროგენია. შეერთებული შტატების დაავადებათა კონტროლის და პრევენციის ცენტრმა 2500 ბავშვის შარდის შემოწმა და 93%-ში იპოვა BPA. ასევე პლასტმასში შემავალი ჯანმრთელობისთვის მავნე ნივთიერება, რომელიც ფართოდ გამოიყენება წყლის ბოთლებში, სასაკვების კონტეინერებში და რეზინის ნაწარმში. პლასმასის ბოთლებისგან მიღებული შესაძლო ზიანის გამო პოლიეთილენის ჭურჭელზე ამკრძალავი კამპანიებიც დაიწყო. ამერიკის შეერთებული შტატების ქალაქი სან-ფრანცისკო მსოფლიოში პირველი ქალაქია, სადაც 2016 წლის მარტიდან პლასტმასის ბოთლების გაყიდვა საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში, პარკებში და ბავშვების გასართობ ცენტრებში საერთოდ აიკრძალა. ვერ შეხვდებით პოლიეთილენის ბოთლებში ჩამოსხმულ გამაგრილებელ სასმელებს, ვერც მსხვილი მარკეტების ქსელებში. ამ კანონის დამრღვევი მოქალაქე ან კომპანია 1000 ამერიკული დოლარით დაჯარიმდება. ტალატები ძირითადად არის ტალის მჟავის ეთერები და მარილები, ხომ? რა ახასიათებთ ამას? წინა პლანზე მათი თვისებებიდან რა გამოდის? გამოდის ის, რომ ესენი მოქმედებენ ენდოკრინულ სისტემაზე, კანცეროგენებიც არიან, მაგრამ ენდოკრინულ სისტემაზე და რეპროდუქციულ სისტემაზე. ესე იგი, აღმოჩენილი იქნა, რომ ამ ფტალატის მოლეკულა ძალიან გავს ქალის სასქესო ჰორმონის ესტროგენს გავს და მისი დიდი რაოდენობით მოხვედრა ორგანიზმში იწევს ესტროგენის დიდი რაოდენობით წარმოშობას. ამას თავისი უარყოფითი მოვლენები აქვს. ასევე მოქმედებს იწევს შემცირებას მამაკაცის ტესტოსტერონის და თქვენ წარმოიდგინეთ ახლა ეს თვითონ ინდივიდშიაც იწევს ცვლილებას და გარდა ამისა ის თაობაშიაც იწევს ცვლილებას. აი ბავშვი რომელიც დედის ორგანიზმშია და დედის ორგანიზმს დიდი რაოდენობით ფტალატები მიეწოდება და იქ დიდი რაოდენობით ეს ჰორმონი არის სისხლში, ხომ? თქვენ წარმოიდგინეთ ის ბიჭი თუ არის არა, მის სასქესო სფეროს გარკვეული საშიშროება ემუქრება. აი ფემინიზაციას ეძახიან ამ პროცესს. პლასტმასის ჭურჭლის გამოყენებისას დიდი მნიშვნელობა ენიჭება ტემპერატურულ რეჟიმს. კატეგორიულად იკრძალება ბოთლში ცხელი სითხის ჩასხმა, ასევე საფრთხის შემცველია მზეზე დატოვებული პლასტმასის ბოთლით სასმელის მიღება. არ შეიძლება ჭურჭლის გაყინვაც. წესები, რომელიც პლასტმასის ჭურჭლის გამოყენებისას მრავალნაირია, ერთი მარტივი გამოსავალი აქვს. ჩანაცვლეს პლასტმასის ჭურჭელი მინით, რითიც თავიდან აიცლებთ პლასტმასის ჭურჭლიდან წამოსული საფრთხის უმეტესობას. მარტივი გამოსავალი შენ შეგიძლია მოძებნება მინით ჩაანაცვლოს სახლში, რა თქმა უნდა, გარეთ ამას ვერ შევცვლით. ჩვენ ახლა რეკლამაზე გავდივართ, რეკლამის შემდეგ კი ჩერის კუთხიდან შემოგვიერთებიან სტუმრები და მათთან ერთად ვისაუბრებთ პლასტმასის მავნე ზეგავლენაზე ჩვენთვის. იმედის რა დაბრუნდა პირდაპირ ეთერში და ჩვენს გვერდება პირველი სტუმარი, ეს არის სანიტარიის, ჰიგიენისა და სამედიცინო ეკოლოგიის ინსტიტუტის რისკის შეფასების და პროექტების მართვის დეპარტამენტის უფროსი ხობეტონი მანანა გრძელიშვილი. მოგწანდით. რომელიც ჩერის ოთახიდან მოემართება. ჩერის ოთახიდან მოემართება და მასთან საუბრობთ სწორედ წყალში რამდენად არის შესაძლებელი რომ ჩვენთანაც იყოს აღმოჩენილი. გამარჯობა. ვისაუბროთ წყალზე პირველ რიგში. მოგესმადლობას მოგახსენებთ.
მოწვევისთვის. ეს ბოლო კვლევა, რომელზეც იყო ჩვენი რეპორტაჟი მოზიდებული და რომელიც თითქმის სოფლის ყველა გამოცემამ გააშუქა, ეხება სწორედ სასმელ წყალში პლასტმასის შემცველობას. ჩვენთან სამწუხაროდ ესეთი ანალიზი და ესეთი კვლევა არ ტარდება. რამდენად არის ალბათობა, რადგან ხუთივე კონტინენტზე ალბათ არის, მაგრამ რამდენად არის ალბათობა, რომ მაღალი მაჩვენებელი იყოს სასმელ წყალში და რა უნდა ვიღონოთ ამისთვის? მოგახსენებთ, რომ ბოლო აწეულების მანძილზე სასმელ წყალმომარაგების პრაქტიკაში ფართოდ დაინერგა პოლიმერული მასალის გამოყენება და მათ შორის სხვადასხვა მილების, ხო? რომელმაც შეცვალა არსებული რკინის მილები, იყო თქვა ტყუის შემცველი მილები და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება ამ მასალის გამოყენებას მთელი რიგი მიზეზების გამო, დაბალი ფასის გამო. გარდა ამისა, კოროზიისადმი მდგრადია, გაყინვისადმი მდგრადია და აქვს ტრანსპორტირებისთვის ადვილია ჩამოსხმული წყლების შემთხვევაში და ასე შემდეგ. მაგრამ კლავს საბოლოოდ. მაგრამ მას გამოვიყენეთ სასმელი წყლის ტრანსპორტირებისთვის თუ ჩამოსხმული წყლის ტარად, ყველა ვარიანტში წაეყენება მთელი რიგი მოთხოვნები ამ მასალას. რა მოვიკითხა, ისეთ პლასტმასის ერთ-ერთი გამოცემა ამას წერდა, რომ პლასტმასი ეს არის კარგი ნივთიერება, რადგან გამძლეა და ასევე ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მავნებელი ნივთიერება, რადგან გამძლეა. ანუ აი ესე არის შეფასებული სწორედ მავნებლობა პლასტმასის, რადგან გამძლე არის, იმიტომაც არის სწორედ საზიანო ჩვენთვის. აი ზუსტადაც აი ამ მოთხოვნებიდან გამომდინარე, რა მოთხოვნები წაეყენება ამ მასალას. პირველ რიგში არ უნდა შეცვალოს სასმელი წყლის ორგანოლეპტიკური თვისებები. ანუ სუნი მისცეს უცხო გემო, არ უნდა აღმოჩნდეს წყალში მისი დესტრუქციის მასალები. კაი, სუნს ვიგრძნობთ, მაგრამ ამ მასალას შესაძლებელია თვალმა დაინახოს. და თვალით ვეცნობთ და ამას განსაკუთრებული კვლევები ესაჭიროება. გარდა ამისა, თუ შეიძლება, არ უნდა გამოიწვიოს მიკროფლორის გამრავლება წყალში და ეპიდემიური უსაფრთხოება არ უნდა უზრუნველყოს წყლის. ამასთანავე არა, მიკრობების გამრავლება არ უნდა უზრუნველყოს, არ უნდა აწარმოოს, არ უნდა ხელი შეუწყოს მიკრობების გამრავლებას. ეხლა გარდა ამისა, მინდა ასევე ტოქსიკური ნივთიერებები, რაც შედის პლასტმასში, ის არ უნდა გადავიდეს სასმელ წყალში. შეიძლება გადავიდეს ნივთიერებების გარკვეული ნაწილი მონომერის ან მისი შემადგენელი კომპონენტის, მაგრამ მათი რაოდენობა დადგენილ ზღუდად დასაშვებ კონცენტრაციებს არ უნდა აღემატებოდეს. ფაქტია, რომ ეს პრობლემა მთელ სოფლიოში არის, ხომ? ამ კვლევამ გვაჩვენა, რომ შეერთებულ შტატებში 98%, 97% არის მაღალი შემცველობა პლასტმასის. ანუ მე ისევ იმ კითხვას უბრუნდები, ალბათობა იმისა, რომ ჩვენს სასმელ წყალშიც არის იგივე პრობლემა არსებობს თუ არ არსებობს? არსებობს ალბათ ამის ალბათობა, მაგრამ ის მასალა, რომელსაც გამოიყენებს მეწარმე, უნდა იყოს მაღალი ხარისხის. მაგრამ ვინ დაამოწმებდეს ამ ხარისხს? ცხადია, კეთილნებაზე ალბათ დამოკიდებული მეწარმის კეთილნებაზე შემდეგი კეთილნებაზეა დამოკიდებული და ამიტომ აქედან გამომდინარე უნდა ხდებოდეს ამ შემდეგი შემდეგი შეკითხვა მინდა დაგისვათ საინტერესოა აი პლასმასის შეფუთვისგან გამოყოფილი ეს მავნე ნივთიერებები რა მავლეზე განენასახდეს ადამიანის ჯანმრთელობაზე. ნუ ცხადია რომ დალევისთანავე არაფერი არ აისახება, მაგრამ ალბათ ეს დრო საჩვენს ძალიან კარგად იყო თქვენ სიუჟეტში გაშუქებული ჩვენი სპეციალისტის მიერ ქალბატონი გარვინერიას მიერ მან აღნიშნა რომ ეს ტოქსიკური ნივთიერებები უცებ-არზე მოქმედებენ, მაგრამ მოქმედებენ ენდოკრინულ სისტემაზე, რეპროდუქციაზე მოქმედებენ. რეპროდუქციულ ფუნქციაზე, ბავშვებისთვის, განსაკუთრებით ბავშვის საკვების შესაფუთარ თუ გამოიყენეს უხარისხო მასალა, მან შეიძლება გამოიწვიოს ალერგიები, ხველა, ხიხინი, მთელი რიგი იმუნიტეტის დაქვეითება და ასე შემდეგ. ამიტომ ვერ ვიტყვით რომ ამ მასალის გამოყენება საერთოდ აიგრძალოს, იმიტომ რომ ბევრი დადებითი თვისებები აქვს, მაგრამ სერიოზული კონტროლი როგორ უნდა მოხდეს ამ წყლის ფილტრაცია? ჩვენ არ ვართ დაზღვეულები, რომ ჩვენს წყალში შესაძლოა იყოს ეს მასა და ეს ნივთიერებები საკმაოდ ჭარბად, ასევე არ ვართ იმისგან დაცულები, რომ ბავშვებს ეს ზიანი, რაზეც უკვე საუბრობდით, არ მიაყენოს ამ სასმელმა წყალმა, როგორ შეიძლება დავიცვათ თავის არსებობს თუ არა მექანიზმი, რომ დავუშვათ ონკანის წყლის ფილტრაცია მოვახერხოთ? რა თქმა უნდა,
ის წყალი, რომელიც მიეწოდება ქალაქ თბილისის რუსთავს, მას უწევს მომსახურებას გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია. იქ ხდება სასმელი წყლის მომზადება, ამ პროცესს ასე ქვია. წყლის დამუშავება, გაფიტრვა, შემდგომში დაქლორვა და მისი მიწოდება მოსახლეობისადმი. პარალელურად ხდება საწარმოო კონტროლი. ამ წლის გარდა საწარმოო კონტროლისა გარემოს სურსათ ეროვნული სააგენტო თავისი მონიტორინგის ფარგლებში აწარმოებს სასმელი წყლის ხარისხის კონტროლს. როდესაც დაცულები ვართ მეტნაკლებად თქვენ ამას ამბობთ. მე ვერ გეტყვით, რომ ჩვენ მოსახლეობას ერთმნიშვნელოვნად შემიძლია ვთქვა, რომ მიეწოდება ხარისხიანი სასმელი წყალი. კარგი, კიდევ ერთი თვარი უნდა რთული ტექნოლოგიაა. რეპლიკას გავაკეთებ, ნიმუშები, რომელიც სწორედ აღებული იქნა სასმელი წყლის ნიმუშები ამ კვლევაზე ჩვენ რაზეც ვსაუბრობთ, ის აღებული იყო ვაშინგტონის კონგრესის შენობიდან, გარემოს დაცვის სააგენტოს ოფისიდან, ნიუ-იორკის ტრამპთავიდან. დაცულობაზე ალბათ საუბარი ძალიან ისეთი ხმამაღალი არის, როდესაც ამ შენობებიდან აღებული წყლის ნიმუშებში აღმოჩნდა ძალიან მაღალი შემცველობა პლასტმასის. ჩვენ სხვადასხვა რაღაცებზე ვსაუბრობთ. ალბათობა იმისი, რომ პლასტმასი იყოს იმ წყალში, რასაც ჩვენ მივირთმევთ, არის მაღალი და ამან რა შეიძლება, რა ზიანი შეიძლება ჩვენ მოგვაყენოთ, როგორ შეიძლება ეს აღმოვაჩინოთ თუნდაც. ამისთვის საჭიროა უფრო ღრმა კვლევების ჩატარება, რა თქმა უნდა ვიცოდეთ ის პოლიმერის შედგენილობა, რისგანაც არის მილები დამზადებული და შესაბამისად იმ ნივთიერებების კვლევა მოვახდინოთ, რომელთა მიგრაცია შესაძლებელია მოხდეს ასმოწყალში. დიდი მადლობა კიდევ ამჟამად ასეთი კვლევები სრულყოფილი ნამდვილად საქართველოში ვერ ტარდება. დაბინძურების ზოგად მაჩვენებლებზე ტარდება კვლევები ჩვენ წყალზე გვაქვს საუბარი. დიდი ბოდიში შეგაწყვეტიეთ კიდევ ერთი სტუმარი მინდა მოვიწვიოთ შერის კუთხიდან ის უგვაგველოდება ქეთი დადიანი. ასაა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი, რომელიც მოემართება უკვე ჩვენსკენ და მე პირველი კითხვა მაქვს მასთან გამარჯობა, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მოგესალმებით. ჩვენ ახლა ვსაუბრობდით იმავნე ნივთიერება პლასტმასზე, რომელმაც შესაძლოა ძალიან დაგვაზიანოს რეპროდუქციული სისტემა აგვირიოს, ვეღარ გამრავლდეთ ასე შემდეგ. ნუ კარგი, წყალი გავიგეთ პლასტმასი. მე პირველ რიგში მაინტერესებს ბავშვები, რომლებიც ასევე იკვებებიან და მათი საკვები მზადდება წყალზე. ანუ ჩვენ ბავშვებს წამლავთ დაბადებიდანვე? იცით რა შესაქმე ძალიან ხმამაღალი განაცხადია ახლა ბავშვებს არ შემაშინოთ მაყურებელი. არ მეშინდა თავად ვარ პლასტმასის მომხმარებელი. ეხლა მე მინდა გითხრათ, რომ პლასტმასის მავნეობა განპირობებულია სხვადასხვა ფაქტორებით. მავნეობას განაპირობებს ძირითადად რა? ეს არის პლასტმასის ნაკეთობაში არსებული მავნე ტოქსიკური ნივთიერებების გადასვლა იმ სურსათში, რომელთან კონტაქტისათვის ან რომლის დაფასოებისათვის ეს პლასტმასები გამოიყენება. აი წყალი, მოდი ვსაუბრობთ წყალზე, რომელსაც მე მაგალითად მოვიხმარ სულ გადადის ჩვეულებრივი ოთახის ტემპერატურის წყალში, აი ეს პლასტმასის მავნე ნივთიერებები. გეტყვით. პირობები, რომელიც ხელს უწყობს ამ ტოქსიკური ნივთიერებების გადასვლას სასურსათო პროდუქციაში თუ წყალში. შეიძლება იყოს დამოკიდებული პირველ რიგში ტემპერატურაზე, რაც მაღალია ტემპერატურა, მით უფრო მეტად მოხდება მიგრაცია ამ ნივთიერებების. შესაძლოა ეს დამოკიდებული იყოს თვითონ აი ამ პლასტმასის დაძველების ვადაზე, იმიტომ რომ მიმდინარეობს დაძველების პროცესი, რატომ არის ერთჯერადი გამოყენებისათვის უსაფრთხო და შემდეგ უკვე გარკვეული საფრთხის მქონე, ვინაიდან როდესაც დადგინდა მისი შენახვის ვადა ამ პლასმასში არსებული პროდუქციის, გათვალისწინებულ იქნა აი ამ პლასმასის შენახვის ვადა, ანუ მიგრაცია ამ ნივთიერებებისა შესაბამისად. თუმცა მე მინდა ვთქვა, რომ როდესაც პატარა დაფასოების ბოთლებთან აგვაქვს საქმე, რომელიც ძირითადად გამოიყენება ბავშვებისთვის არის კონკრეტულად განკუთვნილი. თუ მიგრაციის პროცესები დაწყებულია, ბევრად უფრო საშიშია ის პატარა ბოთლები. რამე თუ ბოთლის ზედაპირის ფართი პროპორციულად მეტია მასში არსებულ სასმელი წყლის მოცულობაზე. ევრორეგულაციით ევროპაში
2011 წლიდან აიგრძალა ბავშვებში, მე როგორც ვიცი, ბისფენოლის გამოყენება, რომ საფრთხოდ ყოფილიყო ბავშვთა. და ეს მითითებული რომ არ შეიცავს ბისფენოლ A-ს, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ თვითონ ეს პლასმასის ნაწარმი სხვადასხვა ნივთიერებისაგან არის დამზადებული, პოლიეთილენისაგან, პოლიპროპილენისაგან, პოლისტიროლისაგან, პოლიკარბონატებისაგან და თითოეულ ნივთიერებას სხვადასხვა თვისებები ახასიათებს. მაგალითად, პოლიპროპილენი ყველაზე უფრო გამძლეა, ის უძლებს დაუშვათ 100 გრადუს ცელსიუსამდე ადუღების პროცესს, დაუშვათ აი ეს პლასმასის ჩაიდინები, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ. არის სწორედ პოლიპროპილენისაგან დამზადებული. დაუშვათ პოლისტიროლი ნაკლებად გამძლეა, მაგრამ აი ახლა პოლიპროპილენი ვთქვით, რომ შედარებით გამძლეა თქო და შედარებით უსაფრთხოა თქო, მაგრამ გარკვეულ პირობებში, რა თქმა უნდა, მასაც შეუძლია ჩვენ ზიანი მაგრამ მე როგორ მივხვდე რომ ყიდულო პროდუქციას უნდა ეწეროს ზემოდან პოლიპატატა პოლიპუტუტუ ვერ დავიმახსოვრე. დიახ, არის პლასმასის უსაფრთხო პლასმასის აღნიშნული ნიშნები. ეს არის სპეციალური რეციკლური კიდია სამკუთხედის ნიშანი, რომელშიც აწერია, ასე ვთქვათ, რომელშიც არის დატანილი ციფრები. და ეს ციფრები არის მანიშნებელი, 5 არის პოლიპროპილენი, 6 არის პოლისტიროლი, 1 არის აი სპეტის ბოთლები, 2 არის დაუშვათ საკმაოდ რთული გრაფიკის თანხლებით ამას ამ ბლოკის მიწურულს აუცილებლად გაჩვენებთ. მე მაინტერესებს ხალბატონო ქეთი, მეტნაკლებად და უფრო მეტი წილი ვიყენებთ არასწორად პლასტმას. შეიძლება სწორედ გამოყენება მზიანი არ მოგვაყენოს, მაგრამ არასწორად ვიყენებთ. ინფორმაცია თუ არის რა წილი მოდის სურსათში პლასტმასის შეფუთვაზე, თქვათ ხშირ შემთხვევაში ჩემს ბავშვობაში უმეტესობა კი არა 95% იყო მინა. რომელიც აბსოლუტურად მთლიანად არის ჩანაცვლებული, ეხლა რასაც მე ვუყურებ, დახლებზე წარმოდგენილი პროდუქტის პლასტმასის. დაახლოებით რა წელზე ახლა გაქვთ ინფორმაცია საუბარი? აი ამერიკის მინესოტას უნივერსიტეტის მონაცემები. მე მაგალითად მაქვს ევროკავშირის სხვადასხვა ქვეყნის მონაცემები ამასთან დაკავშირებით და აი ბოლო მონაცემი რაც მე მოვისმინე, როდესაც ვიყავი იტალიაში EFSA-ში, რომელიც არის სურსათის რისკის შეფასების ევროპული ორგანიზაცია, იქ გამოვიდა ერთ-ერთი ექსპერტი პორტუგალიიდან და მან თქვა, რომ პორტუგალიაში ჩაატარეს მათ კვლევა და მათი კვლევის შედეგებით 56% ამ სამომხმარებლო ტარის პორტუგალიაში მოდის პლასმასებზე. 56%, საკმაოდ მაღალი პროცენტია. მათ შორის იცით რა ჩახშილი აქვს, რომ 26% პოლიპროპილენზე, ანუ შედარებით უსაფრთხო პლასმასზე მოდის, შემდეგ დაახლოებით 5% პოლისტიროლზე და ასე შემდეგ. შემიძლია ჩამოუგეთვალოს, მაგრამ ეს არ არის მნიშვნელოვანი, ხო მომხმარებელმა ზუსტად იცის და ყველაზე დაბალი პროცენტი არის პოლივინილქლორიდის შემცველ პლასმასებზე 1% მოდის აი ამ 56%-დან. დიახ, საერთოდ პოლივინილქლორიდისგან დამზადებული მზადდება ძირითადად ის ჭიქები, პლასმასის ჭიქები, ერთჯერადი როგორც გამოიხაშიშია და მელი არ შეიძლება და კანადაში და სან-ფრანცისკოში. ერთადერთი ცხელ ტემპერატურას უძლებს მხოლოდ და მხოლოდ ეს პოლიპროპილენი. ანუ 5 ნიშნით, რომელიც არის მარკირებული. ასევე აი ამ პოლიპროპილენით დაუშვათ კონტეინერით შესაძლოა შევინახოთ სურსათი საყინულეში. ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ერთი წუთით ხშირ შემთხვევაში არ შეიძლება რომ გაცივების რეჟიმში დაუშვათ, შეიძლება რომ გამოვიყენოთ ზოგიერთი კონტეინერი, მაგრამ გაყინვის რეჟიმში არ შეიძლება რომ გამოვიყენოთ, იმიტომ რომ გაყინვის რეჟიმში ის ვერ უძლებს აი ამ დაბალ ტემპერატურას წყდება, ესე იგი მიგრაცია ხდება ამ ნივთიერებებზე. ჩვენ ახლა ვსაუბრობთ კონკრეტულ ნივთიერებებზე, თუმცა მე და დარწმუნებული ვარ, ბევრი არის ჩემნაირი ადამიანი, რომელიც ახლა გვიყურებს, მათ უბრალოდ არ იციან რა შემადგენლობის არის აი საკუთრის ნივთი და ასევე ძალიან ბევრ ნივთს მარკეტშიც თუ დააკვირდებით არ აწერია უბრალოდ შემცველობა. მოდით ახლა ჩემნაირი დილეტანტებისთვის რეკომენდაციების ნაწილზე გადავიდეთ და აი მე რომ მივხვდე ადამიანი, რომელიც შეიძლება ვერ მიხვდეს რა წერია იქ, ან თუნდაც არ გქონდეს წარწერა ნივთებს, რეკომენდაციები როგორ უნდა მოვიქცეთ იმისთვის, რომ ვიყიდოთ სწორი ნივთები, იმისთვის, რომ ჩვენ ჯანმრთელობა არ დაზიანდეს და ასე შემდეგ.
კი ბატონო, შეგვიძლია ვთქვათ ამის შესახებ, ანუ თქვენ როგორც გავიგე სიუჟეტი გაქვთ მომზადებული, მაგრამ შემიძლია თქვენ ზოგადად რამდენიმე ვიზუალურად ვაჩვენებთ შემდეგ პლაზმასთან. პეტის ბოთლები ეს არის რეცკლური ნიშანი სამკუთხედი, რომელსაც აქვს ერთი ციფრი 1 დატანილი. ეს არის ერთჯერადი ბოთლები. ამასთან დაკავშირებით სამწუხარო ძალიან ხშირად ხდება მისი მრავალჯერადი გამოყენება. დიახ, მე უსმენდი ამ სიუჟეტს და ძალიან ცუდია რომ იყენებთ. იმჩიტივი არ მოგწევს 3 კილოგრამ პლასმასა მომიგებ. არა, იცით რა შესაქმე, საერთოდ ჩვენ ადამიანები ვართ შეჩვეულები, ის რაც არ იძლევა მყისიერ შედეგს, იმისი ჩვენ არ გვეშინია. არ გვეშინია სამწუხაროდ. მოკლედ არ გამოვიყენოთ ერთჯერადი ნივთიერებების, ამ მავნე ნივთიერებების, ფენოლების, სტიროლების, ფორმალდეჰიდების და სხვა უამრავი ნივთიერების ეხლა აღარ ჩამოვთვლი, ხო? მოხვედრა ადამიანის ორგანიზმში პირველ რიგში დამოკიდებული არის ჩვენი რეაქცია ამ ნივთიერებებზე, რა დოზით ხდება ეს ნივთიერებები ჩვენს ორგანიზმში, ხო მართალია. მეორე, შეიძლება ეს იყოს ძალიან მცირე დოზები, მაგრამ შეიძლება ზოგიერთს ახასიათებდეს კუმულაცია, შეიძლება ზოგიერთს ახასიათებდეს ზეგავლენა გარკვეულ სამიზნე ორგანოებზე, აი ქალბატონმა გამბრძანა რეპროდუქციულ სისტემაზე და იგივე თვალზე, ასმური შეტეკი პოლიპროპილენს მაგალითად მიუხედავად იმისა, რომ თითქოს ყველაზე საუკეთესოა თუ მიგრაცია ხდება იმ ფორმალდეჰიდისა სასურსათო პროდუქტებში თუ წყალში, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ადგილი აქვს თვალზე ზეგავლენას, ადგილი აქვს ასმის, ასმა, უშვილობა. მე ნამდვილად გირჩევთ საფრთხეს ნუ შეუქმნით თქვენს ჯანმრთელობას. ყველა მიცის დაუშვათ რომ სიგარეტის მოწევა მავნეა, მაგრამ უჭირთ, მაგრამ პლასმასის ბოთლზე რომ ვთქვათ, ვარი მის მრავალჯერად გამოყენებას ეს გაცილებით შემშლოსაც ერთადერთი ბოთლით მაგალითად გირჩევთ რომ ნუ გამოიყენებთ ნამდვილად დიდი მნიშვნელობა, როდესაც პოლიეთილენ ტერაფტალატი ეს ნივთიერება სასმელი წყალი რაშიც არის ჩამოსხმული, ხო, ან დაფასებული ამჟამად ინერტული მასალაა. არ არსებობს ზუსტი კვლევები დამადასტურებელი იმის, რომ იქიდან გადადის ისეთი მავნე ნივთიერებები, რომ ადამიანის ჯანმრთელობისთვის საზიანო. ამიტომაც მაინც გამოიყენეს მთელი მსოფლიო ამ მასალას. შედარებით ინერტული მასალაა. ამიტომ შენახვის პირობებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მაგალითად, მისი შენახვა დაშვებულია +5-დან 20 გრადუსამდე, როდესაც მზეზე, დევს, ჩვენს ბაზრობებზე, ყემალი, ღვინო, აჯიკადა, ხარცოსუნელი, შენახული სასმელი სასტიკად აკრძალულია. შენახვის პირობებს დაშვებული მიგრაცია პროდუქტები, ყემალი, დიახ, ყემალი, საწებლები, აბსოლუტურად. მასალა შესაფუთი არ არსებობს, არც ბაღალდი, არც მინა, არც ალუმინის ფოლგები და ასე შემდეგ. გამოვიყენოთ ერთჯერადად ის, რაც ერთჯერადია და დავიცვით შეიძლება თქვა პლასტმასზე, რასაც რიგი ქვეყნები აკეთებენ, სანამ ჩვენი ქვეყანა თვითონ მიიღებს კანონმდებლობას პლასტმასის საფუძველზე, ჩვენ თვითონ ავიკრძალოთ. ეხლა რამდენიმე მაგალითს მე მოგახსენებ. შეგვიძლია რომ მარტივია ძალიან. აი დღესვე როდესაც არც ისე მარტივია, ხალბატონოქეთი მეძლის იმასთან. შეგვიძლია დავიწყოს. პირველი არის, რადგან ხალბატონოქეთი უკვე საუბრობდა, ეს არის პეტის ნიშნით და სამკუთხედში მოთავსებული ერთი ნომერი, ამ ნიშნით ბოთლები ერთჯერადია, რაც ნიშნავს, რომ გამოყენებისთანავე ბოთლი უნდა გადავაგდოთ და მაშინ ხელმეორედ სასმელი წყლის ჩასხმაც კი მიზანშეწონილი არ არის, ნანიკო. პოლიეთილენი, რომლისგანაც პეტ-ნიშნით წარმოებული ბოთლები კეთდება მრავალჯერადი გამოყენების შემთხვევაში, გამოყოფს ჯანმრთელობისთვის საშიშ ელემენტებს. ეს არის HDPE ამ ნიშნით წარმოებული პოლიეთილენის ბოთლები მაღალი ხარისხისაა და მათი მრავალჯერადი გამოყენება დაშვებულია. თუმცა სპეციალისტები გულჩვენენ, რომ სწორედ ამ ნიშნის მქონე ბოთლები შევიძინოთ, ოღონდ ისიც დიდი ხნით მათი გამოყენება არ შეიძლება. თუმცა მხოლოდ ცივი სურსათისათვის. ცივი სასწრაფო. მესამე ნიშანი არის DPE ამ მარკის პოლიეთილენის ბოთლები და პარკები იწარმოება. ამ სიმბოლოთი აღნიშნული პლასტმასის კონტეინერები და ბოთლები მრავალჯერადი მოხმარებისთვის ასევე არის განკუთვნილი და აქაც ტემპერატურული რეჟიმი არის ძალიან მნიშვნელოვანი. შემდეგი არის 2 პით აღნიშნული პოლიეთილენი, რაც არის თეთრი ფერის, გამოიყენება სიროფების და იოგურტების შესაკუთრად. მისი თერმულად დამუშავება რეკომენდებული არ არის, არც გაცხელება. ამ შემთხვევაში ის დნება და შესაძლოა მიგრაცია მოხდეს სწორედ იმ ელემენტების, რაზეც ჩვენ საუბრობდით და ბოლო ეს არის PC
ან PVC, PS ან PVC, ეს პოლიეთილენის ყველაზე სახიფათო სახეობაა. ის გამოიყენება წყლის ბოთლებისთვის და საკვები კონტეინერების წარმოებისთვის. პოლიკარბონატის შემცველ კონტეინერებში წყლის ან საკვების შენახვა არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. ის გამოყოს ნივთიერება ბისფენოლს, რომლის მავნე ზეგავლენაც არაერთი მეცნიერული კვლევაში ჩაატარებულა. რამე ხომ შემეშალა, ალბათ ენერგეთი იყო თვალასწრული. უბრალოდ გამოგრჩათ სპეციალურად ალბათ 3 ციფრით ნიშანდებული ეს რესპირატორული ნიშანი. რომ ეს არის პოლივინილქლორიდი. პოლივინილქლორიდისაგან დამზადებული პლასმასებიდან შესაძლოა სურსათში მოხდეს მიგრაცია ფტალატების, იგივე ბისფენოლების, ვინილქლორიდის, კადმიუმის ვერცხლის მეტალების და ამიტომაც აი ამ რეციკლური ნიშნით წარმოებული სურსათში გამოიყენება ეს სამი არ შეიძლება მისი გამოყენება სურსათისათვის ეხლა რატომ გავამახვილე ყურადღება ამაზე იმიტომ რომ პოლივინილქლორიდისაგან მზადდება დაუშვათ სათლები სხვადასხვა დიდი მოცულობის პლასმასის ჭურჭელი და მისი გამოყენება საყოფაცხოვრებო მიზნით შეიძლება დაუშვათ სარეცხი განეცავსო შიგნით ან სხვა მიზნით მაგრამ არ შეიძლება სურსათთან კონტაქტისათვის ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ისე ყველს კიდებენ ხოლმე მარილ წყალში სწორედ ასეთ სათლებში რომელიც პლასმასისაა თავიდან რო თქვა ალბათ ენოქეთ რადგან ეს ყველაზე საშიში არის ჩვენ ალბათ იმიტომ არ გამოვიყენეთ რომ ეს არ არის გამოსული სურსათისთვის ჩვენ აქ საუბარი ქონდა მხოლოდ იმაზე იმ პლასტმასზე რომელიც სურსათისთვის გამოიყენება თავიდან თქვა ეს აბრევიატურა რომ ვიცოდეთ რომ არც ერთ შემთხვევაში ეს არ რეციკლური ნიშანი რომელსაც შუაში აქვს განთავსებული ციფრი 3 ციფრი 3 კატეგორიულად უბრალოდ ის არც გამოიყენება საერთოდ სურსათისთვის და კატეგორიულად იკრძალება ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ინფორმაციისთვის მე პირადად მართლა ვურჩევ ყოველთვის ერთი პატარა მინის ბოთლი შეიძინეთ ატარეთ ჩანთით და სუფთა წყალი არა მარტო მინის მე მიყვარს პლასმასის ბოთლი და უნდა ვიყიდო ბოთლი რომელზეც დატანილია 5 გამოვიყენო მაქსიმუმ ერთი კვირა შემდეგ კი გამოვცვალო დაჯერე 5-იანი შემიძლიათ ამიტომაც დიდი ხნი გადავსში არა ონკანის წყალს ვასხავ მიყვარს ძალიან დიდი მადლობა გუში ნიჭიერის მე-3 ეპიზოდი ნახა მაყურებელმა გამორჩეული ნომერი ქონდა გიორგი კოტორაშოს ახალგაზრდა ქიმიკოს რომელმაც საოცარი შთაბეჭდილება მოახდინა მაყურებელზე და კიდევ უფრო საინტერესო და კიდევ უფრო რაღაც ახლებური ექსპერიმენტებით შემოგვიერთდება რეკლამის შემდეგ თიკო ძალიან დიდი მადლობა ემალი შუშა და პლასმასი რომელზეც დატანილია 5 პროექტი